შეთავსა ბატონდავ ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს აღამოჩენთ ჩვენთან ერთად ხართ. თავდაპირველად მინდა კითხოთ თქვენი შაბეშტილების შესახებ გათავისუფლებული საბავშვო ბაღის დირექტორებთან. დიდ დამთავრდა, დაიწყო ძალიან ნერვიულად მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ რაღაცა ვერ გაუგეთ ერთმანეთს დასაწყისში. დიდ დამთავრდა და რამდენად საფუძვლიანია მოსაზრებები რომ პრინციპში გათავისუფლება მაინც პოლიტიკური ნიშნით მოხდა. მოგახსენებთ, ჩვენ საერთოდ ჩვენ ფრაქციას, რესპუბლიკელების ფრაქციას დაგეგმილი ჰქონდა შეხვედრა საბავშვო ბაღების სააგენტოს, მერიასთან არსებულ სააგენტოს ხელმძღვანელთან, იქ აუდიტის ხელმძღვანელთან, იმიტომ რომ თავისთავად ვიცით ეს ფაქტების შესახებ რომ მოხდა განთავისუფლება გარკვეული ადამიანების, დირექტორების ბაღების რამდენიმე ზედროულად პრაქტიკულად, თქვა ბოლო ორკვირაში 8 ბაღის დირექტორის და გვაინტერესებდა მათთან შეხვედრა იყო დახურული ფორმატის, ანუ ფრაქციაში მოწვეული იყვნენ, ყოფილიყო ისე დეტალურად გაგვერჩია. ამის შემდეგ ჩვენ ვაპირებდით მოგესმინა მეორე მხარისთვის და გამოგვეტანა დასკვნები. ჩვენ მოვიწვიეთ ეს ბატონი თორდინავა და ასევე აუდიტის ხელმძღვანელი და არ ქონდა განზრახული იმ დღეს ფაინსდამაინც იმ ხალხთან დირექტორებთან შეხვედრა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მათ შეიტყვეს და ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის დახმარებით შემოაღწიეს საკრებულო შენობაში და პრაქტიკულად გამოდიოდა რაღაც ეხა იქეთ სიტუაცია იყო. ხა იმ ადამიანებსაც გვესმის ჩვენ იმ ადამიანებს სამსახური და რომ გაგიშვებენ რაღაც ემოციური რეაქცია გაქვს, პრაქტიკულად მოვიდნენ და უნდოდათ რაღაცაი ამ ბატონ თორდინავასთან დალაპარაკება, ანუ ამას მოყვა რაღაცა. ჩვენ დაველაპარაკეთ მათაც, უთხარით რომ ასე ახლა მიტინგის მოწყობა არ არის საჭირო. დაგველოდონ, ჩვენ დაველაპარაკებით ერთ ხარეს, მოუსვენთ, მერე მოუსვენთ მათაც და რაღაც გარკვეულ დასკვნებს გამოვიტან და რა დასკვნებსაც გამოვიტან, იმას არ დავმალავთ და ვიტყვით საჯაროდ. ახლა შეიძლება თქვა რომ ასე ისე დასკვნები გამოვიტან. ჩვენ ორივე მხარეს მოუსმინეთ და მე დაგეთხათ რომ დირექტორების პრეტენზიები არის აბსოლუტურად სამართლიანი. კერძოდ რა, 8 ადამიანზე იყო ლაპარაკი. ჩვენ საბუთები წარმოგვიდგინეს 8 ადამიანი იქნა დავისუფლებული აუდიტის დასკვნის საფუძველზე. მიგვაჩნია ჩვენ რომ ეს დასკვნა რაც არის, ეს შეიძლება ასე თქვა ძალიან ძალიან იურიდიული მასშტაბში თუ გავალთ აი ესეთ ნიუანსებში რაღაცა თეორიული საფუძველი რაღაც დისციპლინარული ზომისა იყოს, მაგრამ ჯერედი გათავისუფლება თუნდაც ის ჩავთვალოთ რაღაცნაირად დირექტორის ბრალად. ნამ ძალიან კაცრი სარჯელია, იმიტომ რომ არც გაფრთხილება, არც არაფერი. პირველივე თან არაფერი იქ აღებაზე არა ლაპარაკი, რაღაც ძიმეს დანაშაულზე როგორც იტყვია. ლაპარაკია რაღაცა გარკვეულ დამატებით ვაუჩერით მოთხონილი თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზე, თუმცა ესეც არის ძალიან სადავო, იმიტომ რომ კარგად რო ჩავიხედეთ, იქაც რამდენად არის ეს დირექტორების ბრალი და რამდენად ეს არ არის სისტემური ხარვეზი, ის მიგინდა საკითხია. ჩვენი აზრით ეს სისტემური ხარვეზია, ანუ მოხდა რეფორმა საბავშვო ბაღების მართვის, ფიქრობთ, სწორი მიმართულებით მოხდა, ძველად იყო რომ ყველა საბავშვო ბაღს თვითონ შეეძლო რაღაც პროდუქტების შეძენა, თვითონ იჭერდა ფირმასთან საქმეს და ამას შეიძლება ქონდა ძალიან ისეთი კარიგების ხასიათი ძველად, თუნდაც პირდაპირ უნებოდნენ რომ აი ამის გარდა იყიდო და ასე და ასე. ახლა ეს ყველაფერი კეთდება ცენტრალიზებულად სახელმწიფო შესყიდვების მიხედვით, მაგრამ იქ ამის გამო ამ ცენტრალიზებულმა წესმა წარმოქმნა რაღაც ხარვეზები, რომელიც ახლა უბრალოდ არ არის, იქ დირექტორი არაფერ ჟუაში არაა და უშოთ, თუნდაც მან დამატებითი ვაუჩერში პლანიდან ხა უნდა მოითხოვოს იქ და მე გაწერილია რომ ამდენი კვებაზე, ამდენი სავარაუდოდ არის გაწერილი მაქსიმალურად და უშოთ რამდენი ბავშვი უნდა გამოკვებოს, ხო ყოველ დღე იმდენი ხო არ მოდის, რაღაცა რჩება, მე და უშოთ იქიდან თუ აიღო რაღაცა 250 ლარი და თქვათი კედელი შეღება რაღაცა სპაისებს საბავშვო ბაღის საქმისთვის გამოიყენა, ჩემს აზრით ამისთვის სამსახური და ადამიანის გაგდება და 8 ადამიანის ერთდროულად და 8-ვე ამიზეზით არის. ეს ძალიან სერიოზული ჩვენს მადესთან. მე დარწმუნებული ვარ, თუნდაცაც კი, ჩვენ თითქმის დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ყველა ბაღი რო შეამოწმოთ, დაახლოებით იგივე სურათს მიიღებთ. ეს დარღვევა, რაც ამ 8-ს აღმოუჩინეს, ძალიან დიდის ალბათობით ეკნება უკლებლი ყველას, იმიტომ რომ ეს წესი სასამართლოში გასაგებია, მაგრამ ანუ ეს არის მხოლოდ მათთვის გზა რომ დაამტკიცონ თავის უდანაშაულობა და ადგილზე. სამართლებრივი გზა ერთი ეს არის, მეორე გზა ის არის რომ გადაიხედოს ის და კიდევ ერთი არის შანსი რომ გადაიხედოს. არანაირი, არ ვიცი ახლა ჩვენ ყოველ შემთხვევაში მიგვაჩნია რომ არ იქნა ამ ხალხის მიმართ ეს სადამსჯელო გონიზიება იქნა გამოყენებული არასწორად და საერთოდ მიგვაჩნია რომ ეს სააგენტო, რასაც ქვია ბაღების სააგენტო, არ უნდა იყოს რაღაც როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს იყო რაღაც სადამსჯელო და რაღაც ასეთი ორგანო, რომელიც რაღაც ბაღების კომანდირია ის უხეშად რო ვთქვა. ანუ ეს უნდა
იყოს კონსულტანტი, ხელი შეუწყოს ბაღების, საბავშვო ბაღების კარგ ფუნქციონირებას, დაეხმაროს მათ თუ რაღაცა დაუშვათ ახალი რეფორმა მიდის და ახალი სისტემა, კონსულტაციები ჩაატაროს, ტრენინგები ჩაუტაროს და თუ დაუშვათ დაინახარო რაღაცა დარღვევებია, სანამ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, ვიღაცას გაუშვა სამსახურიდან, მით უმეტეს, ოდესაც ჯერ არ დედაგების პერიოდიც არ არის და მიდის იქ პროცესი მიდის დაყავთ ბავშვები და ამ დროს არ ეუდარების გამოწევას, ჯერ გაერკვეს სიტუაციაში უთხრას საყვედური. კი, მესმის, ბევრი ადამიანი გათავისუფლდა, ამ 8 ადამიანს შემდეგ მიება კიდე უფრო ადრე გათავისუფლებულებიც, თუ რამდენიმე და ბევრი არის ერთად ახლა ეს ადამიანი, შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში სწორი იყოს გადაწყვეტილება. მართალიც იყოს ეს გადაწყვეტილება, მაგაზეც ჩვენ ვერ ვიტყვით, მე შემიძლია ვილაპარაკო აი კონკრეტულად იმაზე, რაც მათ წარმოგვიდგინეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზედმეტად კაცრად მიუდგა ამ შემთხვევაში და ის რომ შემდეგ ამ ხალხს გაუჭდა ეჭვი მითუმეტეს იმ ტრადიციიდან გამომდინარე, რა პოლიტიკური ტრადიციაც ჩვენ გვაქვს წინა ხელისუფლების დროს და იმის წინა ხელისუფლების დროს, საერთოდ რა ესეთი საბავშვო ბაღების ქსელი, სკოლების ქსელი ყოველთვის გამოყენებული იყო არჩევნებისთვის და საარჩევნო მიზნებისთვის და აქტივისტების ასე ვთქვათ დასაქმებისთვის, მათ გაუჭდათ ესეთი ეჭვი, რომ ეს ამიტომ ხმარკეთდება. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, ხელისუფლების ვალია უბრალოდ მოვალეობაც არის ჩვენი, რომ ეს ეჭვები სრულიად გავფანტოთ და კარგად დავანახოთ და არ მოვახდინოთ საკითხის პოლიტიზირება. არ მგონია სწორი, რომ ხა ჩვენ აქედან გავაკეთოთ აპელირება ოპოზიციასა და ნაცმოძრაობაზე, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ნაცმოძრაობა შეეცდება ამის გამოყენებას პოლიტიკური სპეკულაციების მიზნით. ეს გასაგებია, ყველა პოლიტიკური პარტია შეეცდებოდა, რომ რაღაცა გამოიყენოს, ვინც ოპოზიციაშია ხელისუფლების წინააღმდეგ, თუ შენ რაღაცას ისეც არ გააკეთებ, მაგრამ ამაზე აპელირება და არ ნიშნავს, რომ ყველაფერს აკეთებს სწორად. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ის, რაც ვეკუთვნის ჩვენ, რომ გავაკეთოთ საკრებულო ამ შემთხვევაში. მე მაინტერესებს საკრებულო რამდენად ახდენს, რამდენად ახერხებს და რამდენად არის მის მოვალეობებში, რომ თქვათ იგივე თბილისელების ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე უფრო მძიმე პრობლემა, მე გადაადგილებას გულისხმობ, გამოიძახონ შესაბამისი სამსახურის უფროს და გაარკვიონ რა ხდება ქალაქში, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ისედაც ხომ რართული იყო, ეხლა საერთო წარმოუდგენელი არის დილიდან საღამომდე ცუბებია ქუჩაში. ეს რა ახალი ტრადიცია აქ მერიას, როდესაც ერთდროულად რამდენიმე პარალელური ქუჩის გარემონტებას იწყებენ და არამთავრებენ, ანუ ერთი მუშადგას და რაღაცა საწყალი წვალობს და მოძრაობა არის აბსოლუტურად პარალიზებული. შესაძლებელია ამის გარკვევა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვეტყვი, რაც თქვენ ძანეთ, ნაციონალური მოძრაობა და ნებისმიერი ოპოზიცია ამ უკმაყოფილებას ნამდვილად გამოიყენებს და მართლებიც იქნებიან, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, არ შეიძლება ერთი უბნიდან მეორე უბანში საათნახევრის განმავლობაში გჭირდებოდეს დრო, რომ იახლოს. რა მოგახსენებთ, ეხლა მაგ ადრესს ხონდა ეს ნათქვამი, სამწუხაროდ ესე თავი ვერ მოება რაღაცეებს რა. რეალურად აქ არის ორი მომენტი, სუბიექტური, ობიექტური. ობიექტური პრობლემაც არის. ობიექტური პრობლემაც არის ის, რომ ჩვენ დაგვხვდა ნაციონალური მოძრაობა ხშირად გვეუბნება, რომ თქვენ ჩაგაბარეთ ბატონიჩემო აწყობილი სისტემა, აი ახალ ხელისუფლებას აწყობილი სისტემა ჩააბარეთ, ეს სისტემა მოშალა და თავს ვერ აპამს. ეს არის მხოლოდ ნახევარი სიმართლე, ანუ აწყობილი სისტემა ნამდვილად იყო, მაგრამ ეს იყო აწყობილი სისტემა იმ ავტორიტარული რეჟიმის, იმ რეჟიმის პირობებში, როდესაც ყველაფერი ერთი მკაცრი ვერტიკალი განსაზღვრავდა, მატყავდა თავიანთი ბიზნესები, ბიზნესთან დამოკიდებულება ჰქონდა ძალიან სპეციფიური და მაგრამ ეს ვერტიკალი, ეს ავტორიტარიზმი ასე ვთქვათ მართვაში იწვევდა იმას, რომ გადაწყვეტილებები სწრაფად მიიღებოდა. ეხლა კანონის დაუშვათ, როცა ტარდებოდა რაღაც ტენდერები, ეს ტენდერები ძალიან ხშირად იყო ფორმალური ხასიათის, ეხლა იქ შეიძლება ასე იურიდიულად გაგიჭირდეს შედავება, მაგრამ ნუ რეალურად 90% იყო ცნობილი, რომ ვინ მოიგებდა წინასწარ თითქმის, ნუ ზოგჯერ შეიძლება პატიოსთანაც ტარდებოდა და რა სწავარია, ძალიან ხშირად იყო, რომ პირდაპირ ეკეთებოდა, პირდაპირ კონტრაქტებიც ფორმდებოდა ამის უფლებაც. ახლა როგორ ხდება? ახლა როდესაც ტენდერი ცხადდება, ეს ზოგჯერ მართლა ტენდერია და როგორც წესი მართლა ტენდერია. ამიტომ ძალიან ხშირად ხდება, რომ ეს ტენდერი ჩაიშლება ხოლმე, ზოგჯერ რაღაც პირობებს არაკმაყოფილებს, ვიღაც არ შემოა განაცხადი. ამიტომ გადაიდება. ან ვიღაცა იგებს ამ ტენდერს, მერე იწყებს, მერე დაუშვათ აღარ შეასრულა. მერე ის თურმე ის აკონია და იწელება და ამიტომ ოპერატიულობაში იკარგება ბევრი დრო. პირდაპირ გააფორმებ ვიღაცასთან კონტრაქტს და ამ შემთხვევაში იწყება კორუფციაში ბრალდებები და ამას ერიდებიან და ამიტომ აი ეს ობიექტური მიზეზი, იმიტომ სისტემის პირობებში რაღაცა აი ვერ მოერგო კარგად და იწელება ბევრი რა, ვერ კეთდება ის ოპერატიულად. ჩვენი მინუსი ალბათ ახალი ხელისუფლების მინუსი ამის შემდეგ არის ის, რომ ჩვენ ვერ შევძელით ამ სისტემის გარდაქმნა ისე და გადაკეთება ისე, რომ იმუშაოს ეფექტურად. არ მუშაობს ეს ეფექტურად. ახლა ახალი უბედურება დაგვიმატა კიდე, ეს მუდმივი ცვლილებაა კადრების. მაგალითად, იყო კეთილმოწყობის სამსახური ერთი მოვიდა, მეორე თავისთავად არაფერს საწინააღმდეგო არ მაქვს. ძალიან კვალიფიციურად და ბინიშთა ბეჭდილება დატოვა.
ვინც გველაპარაკა, მაგრამ მარტო ეგ არ არის, ყველგა ხდება ამ კადრების ცვლილება. როდესაც ესე იგი ეს ასეთი სუ კადრების ცვლილება, სანამ ის ახალი მოვა, სანამ ის ახალი კადრები გაერკვევიან საქმის ვითარებაში, ამასობაში რომ გაგაცეი ფუჭდება რაღაცები. ყონდება და ეს ყველაფერი გადადის მოსახლეობის ზურგზე. აი ეს მომენტიც არის რა. ეს აქციების შედეგია. ხა ეს რა არის იგივე სპორტის სასახლის უკანა ტერიტორია. ხა იქ საერთოდ მე რო გითხო კორპუსის აშენებაზე ადამიანს რა ვიცი ხა დახურეთა შეიძლება დახურეთის აღდგენა ამისთვის ძალიან კაცრი იყოს, მაგრამ ნუ სერიოზული დანაშაული მგონია ლამის იქ შენებული. უფადო პატიმრო. ის არის რაღაცა, არ ვიცი მე რა არის ეს. აი აქ რაღაცა სპეციალური პროგრამაა შესამუშავებელი, რომ აი მაგ რაიონს რაღაცაა მიეხედოს და არ ვიცი რა გაკეთდეს, რაღაცა და ინგრეს, რაღაცა გაიწმინდოს, რაღაცა გასუფთავდეს, თორე იქ ცხოვრება შეუძლებელია უკვე და შენდება და შენდება კიდე რო უყურებ ყოველ დღე, აი სოკორო ამოდის რაღაც წვიმის მერე, ისე ამოდის უცებ რაღაც უცერტულიანი კორპუსი მიწიდან. თან ეს ყველაფერი ისე ხდება, რომ როგორც წესი ჩვენ მე მაჟორიტარ დეპუტატს და საერთოდ საკრებულოს, რომ პრაქტიკულად ჩვენ საქმის გულში არა ვართ, ვერ არც გვეკითხება ესა და არც არის ჩვენი კომპეტენცია. ვერ ვიტყვი ვერაფერს იგივე არქიტექტურის სამსახურის უფროსი თანამშრომლოს ჩვენ და როდესაც მიმართავთ მას ის დაგვასწრებს კი ყველაფერს თვალის მიდევნება უბრალოდ არის შეუძლებელი და მიდევნა. ხო, მაგრამ რაღაც ალბათ სტანდარტები უნდა არსებობდეს, რომ სადღაც შეიძლება სადღაც არ შეიძლება და ასე შემდეგ. ამას გეუბნებიან არქიტექტურის სამსახურის ახალმა უფროსმას გითხრა, კლაგის მერიც ამას ამბობს, უნდა შედგეს გენგეგმა, ყველაფერი ჩაჯდეს ამ გენგეგმაში. ხო, მაგრამ ხა თუ აშენდა ყველაფერი, მაგრამ გენგეგმა სანამ პეტრე მოვიდო და პავლეს ტყვე გააძვრესო ის ორიენტია. ხო, სანამ ეს გენგეგმა მოა, ამასობაში ჩაიფრო ამ კორპუსებში. კი ბატონო, ბატონ დავით, აუცილებლად მინდა გითხოთ ბოლოსკენ თქვენი მოსაზრება იმ უკანონო ფარულ ჩანაწერებზე. აი მიზანი რა არის მართლაც პოლიტიკური სივრცის მოთავისუფლების, როგორც დღეს ამერიკის ელჩმა თქვა, რომ აი ვიღაცას ეს მიზანი აქვს და ამ დაშინებით და ამ შანტაჟით უნდა საზოგადოების დაშინება. ეს არის მიზანი, თქვენც ასწვლით? არ ვიცი მე ამის მიზანი რა არის, ნუ დავისთავად ეს კამპანია არის სრულიად ამალზენი და სრულიად ამორალური. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი რეაქცია ჰქონდა საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას, როდესაც მათ პირდაპირ თქვეს, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს შინაარსი. ვინ არის გამოსახული, რა არის, რა ხდება. ჩვენ არ გვინდა რა, საერთოდ არ გვინდა ეს ამ ტიპის ურთიერთობა პოლიტიკაში, არ გვინდა ეს კომპრომატები. ეს საზოგადოების ეს განწყობა არის პრიორიტეტული და პრიმარული, ესა ძირითადად ეს განწყობა. ეხლა რაც შეეხება ვისაწყობს, მე არ ვიცი ვისაწყობს ესა და როგორ აწყობს და ვინ აკეთებს, მაგრამ შემიძლია ერთი რამ თქვა და ეს ჩვენი პარტიის განცხადებაში იყო ასახული. ნებისმიერ ვარიანტში ეს არის ხელისუფლების პასუხის გებლობა. ჩვენ ან უნდა ხელისუფლება ან უნდა მოახერხოს ძალიან ეფექტურად გამოიძიოს ეს საქმე, ბეს ფისირტულეები და დაისაჯოს დამნაშავეები. თუ ეს არ მოხდა და თუ ამ ეს გაგრძელდა კიდევ და რაღაც კიდე დაარანსებული აქვს ეხა რაღაც ტელევიზიას მოვიდა თუ რაღაც 31-ში რაღაცას გამოაქვეყნე და სერიალივით არის მოკლედ რა. თუ ეს გაგრძელდა ეს ძალიან სერიოზულად დააზიანებს ხელისუფლების იმიჯსაც, სახელმწიფოს იმიჯსაც და ნუ ეხა ვერ აიცილებს ხელისუფლება ამ პასუხისგებლობას. ესე იგი იქნება რომ ის მასე იქნება მიტანილი ეჭვი რომ ის ან თანამონაწილეა თვითონ აკეთებს ვიღაცა ესე იგი ხელისუფლებაში ყოფი ამას, ან თუ ეს ასე არ არის მაშინ იმდენად სუსტია რომ ნუ საერთოდ რა ხდება ქვეყანაში და ვერ აკონტროლებს ვითარებას. ორივე არის დამანგრეველი ქართული სახელმწიფოებრიობისთვის და საქართველოს ხელისუფლებისთვისაც. ამ თქვენ ელიტ ხაობა, იცი რა, კითხაობა, მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების წარმომადგენელი იმას კი არ უნდა ლაპარაკობდეს, მითუმეტეს რა, ზოგიერთი წარმომადგენელი გამოდის და ლაპარაკობს, რომ ვიზედაც კადრებია წად საქციო რაც. ჩერეთი რა ვიცი, ჩვენ ვიცი რა არის, შეანიმარ რა იცის, ვინც ამას ლაპარაკობს, რა თქმა არის ეს საერთოდ. ასეთი რაღაცები არასოდეს არ შეიძლება, ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ ის, კატეგორიულად არ უნდა ვილაპარაკოთ ის, რაც იმ რაღაც ფარული ჩანაწერების ვიდეოებში იყო ტიტრებში. იქ მე და სხვა მოწოდება კი არაფერი არ ეწერო, წადით აი ესა და ეს გვარები ჩამოწერილიყო, წადით პოლიტიკიდან თუ თქვენზე გამოაქვეყნეთ რაღაცას. ეხლა რომ გამოდიხარ მე ხელისუფლების წარმომადგენელი და იგივე სიმეორე. ეხლა ეს ცოტა შეიძლება
ის კიდე კარგი ვერ მეორე ხელისუფლების წარმომადგენელი გამოვიდა და კატეგორიულად დაგმოს განცხადება თქვა დეპუტატებმა კვაჭანტირაძე და სწორადაც მოიწვია მაგრამ ინსტრუმენტებს მაგრამ არ შეიძლება ასე ლაპარაკი ეს ერთ თავში არ უნდა მოგივიდეს ასე რომ რაღაცა შეხედო ამ კუთხით ამ საქმეს რომ იქ გაარჩიო ვინ არის სწორი ვინ არის არასწორი ვიზი არის ვიზი არ არის იმიტომ რომ ეს საერთოდ აი როგორც გითხარი დამანგრეველი ეფექტის კონე და ეს პირველ რიგში ხელისუფლების და სახელმწიფოს მიმართ არის დამანგრეველი ძალიან დიდი მადლობა დავით ზურაბიშვილი თბილისის აკრებულოს წევრი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი იყო დღეს ჩვენი სტუმარი ჩვენ კი